წინ მეეტლევ, ეგ ცხენები გააქანე, გააქანე. სურს რომ ერთხელ კიდევ ვნახო გაზაფხულის მთები მწვანე. სურს რომ დაფნით გადავლართო მძიმე ფიქრთა ოკეანე. წამიყვანე. მთები, როგორ შვენის მათზე გაზაფხულის ბუჩქფოთოლი, როგორ შვენის ველზე ნამი, გამჭვირვალე როგორც ბროლი. ცა ისეა მოწმენდილი, ცა ისეა შეუმკრთალი, რომ ანგელოზს დაინახავს მოდარაჯე კაცის თვალი. კიპარისი ისე ღელავს, ისე ღელავს, ისე ღელავს, ისე ტოკავს, ისე ტოკავს, როცა ქარი გადათელავს. წყარო კლდეში მოჩუხჩუხე, წვეთ ანკარავით ცის ვნება, დაფნის ბუჩქთა მწვანე ჩარჩოს ეომება, ეხეთქება. და ჩანჩქერი მთით ნასხლეტი, დაფერილი დილის სხივით, ძირს ეშვება და იფრქვევა და გადადის რძის ქაფივით. ვდგავარ მთაზე და სიჩუმის იდუმალი მესმის ენა და მიტაცებს სწრაფი ფრთებით პოეტური აღმაფრენა. ვხედავ სურებს, ვხედავ დაფნარს, ვხედავ მდუმარ ნასაკირალს, ვხედავ სოფლებს სიცოცხლისას, განახლების თვალით მზირალს. ჩუმად ვიღაც მღერის მთაზე. რა ძალაა ამ ტკბილ ხმაში? არსად ისე არ მღერიან როგორც აქ, ამ ქვეყანაში. არსად არ არსებობს ბრძოლის ჟინი, ბრძოლის ქარი. არსად ისე არ გადმოხეთქს უკმარობის ნიაყვარი. და არსად მთელ ქვეყანაზე არ კოცნიან ისე ვნებით, ისე ცეცხლით, ისე ჟინით და იმგვარი გატაცებით. ვერსად ისე ვერვინ გაგხვევს გამოუცნობ ცეცხლის ტბაში, როგორც ლერწამ ქალწულები აქ, ამ წარმტაც ქვეყანაში. და მეეტლევ, თუ მათ ალერს ვერ ვეღირსე გეთაყვანი, საალერსოდ ისევ მიწვევს გაზაფხულის მთები მწვანე, მაშ გარეკე ეგ ცხენები, სადმე შორს, შორს წაიყვანე, გამაქანე, გამაქანე..